რამდენი ერთი თვე გასულა შენ ცხოვრებაში ისე, რომ სიკეთისაკენ არაფერი შეცვლილა? ძალიან ბევრი დარწმუნებული ვარ, ისევე როგორც ყოველი ჩვენთაგანის ცხოვრებაში. არადაერთ თვეში შენ სრულად შეგიძლია შეცვალო შენი თავი, შენი შინაგანი შეზღუდვები დაამუშაო და დადგე ისეთ რელსებზე, ისეთ კალაპოტში ჩადგე, რომ ჩაუყარო საფუძველი შენს სასურველ საოცნებო ცხოვრებას. მე გთავაზობთ 1 სექტემბრიდან შემოგვიერთდეთ პროგრამაში ახალი ცხოვრების ბილეთი. ვისთვის არის ეს პროგრამა? მათთვის, ვისაც უნდა ბოლოს და ბოლოს დაიწყოს სვლა თავისი საოცნებო ცხოვრებისაკენ, ვისაც უნდა რომ მიაღწიოს თავის მიზნებს, ვისაც უნდა რომ გახდეს ენერგიული, დადებითი, პოზიტიური და იაროს წინ წარმატებისაკენ. შემოგვიერთდით. დაინტერესდი, მომწერე მესენჯერში ბილეთი, ახალი ცხოვრების ბილეთი, აი ეს ფრაზა და დეტალურ ინფორმაციას მოგაწოდებთ. ფასი ძალიან სასიამოვნოდ გაგაკვირვებთ, დამერწმუნეთ, უდიდესი ფასდაკლება მოქმედებს მომდევნო 3 დღე. შემოგვიერთდით. მოწერა არაფერი არ ღირს და დეტალური ინფორმაციის მიღება, ამიტომ არ მოგერიდოთ. გადადით მესენჯერში და მოგწერეთ.